რამდენიმე დღის წინ გორში მომხდარ ყაჩაღობაში ბრალდებულების თეიმურა ზირემაძისა და ამირამ ჭედლიშვილის ახლობლები სამართალ დამცველებს დაკავებულების სემასა და ფსიქოლოგიურ ზეწოლაში ადანაშაულებენ. ადვოკატი ნინო ანდრიაშვილი აცხადებს, რომ იგი მისი ერთ-ერთი დაცვის ქვეშ მყოფის დაკითხვას არ დაასწრეს და მასთან მხოლოდ დაკითხვის შემდეგ შეუშვეს. ანდრიაშვილის თქმით, მისმა ერთ-ერთმა დაცვის ქვეშ მყოფმა განაცხადა, რომ დაკითხვისას მასზე სხვადასხვა სახის ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლა განხორციელდა. ორივე ჭმიტანილი წარსულში ნასამართლებია. დაკავებულების ახლობლების და ადვოკატის ბრალდებებს არ ადასტურებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში. ემუქრებოდნენ სამი დღის წინ გადმოიყვანეს ნარკოლოგიურში. წინა სამი დღის ერთი კვირის წინ კიდე გადმოყვანილი ყავდათ, ერთი თვის წინ შერმადინი დაემუქრა, გორი დატოვე. რადგან ნასამართლებია, არ უნდა და გორი უნდა დატოვო. მე ტელეფონით ვესაუბრე შერმადინს, რა უფლებით დატოვინებდა გორს. აიყვანა მაღლა გასაღების როლა, გინება და უნდა წახვიდე გორიდან. რატო უნდა წავიდეს, ვერ ვიგებ. თუ დასაჭერია და ფაქტზე დაჭერილია, კი ბატონო დაიჭირონ, მაგრამ ისე რომ ნასამართლებია და ქუჩაში ვერ გაიაროს, რატო უნდა დატოვოს გორი? მან მითხრა, რომ დაკავებისას მასზე განხორციელდა ფიზიკური ზეწოლა, ასევე ფსიქოლოგიური ზეწოლა, ემუქრებოდნენ ახლობლების წამებით, ასე ვთქვათ, მოიყვანენ აქ და ანახებდნენ თუ როგორ მდგომარეობაში იყო მათი ახლობელი. სწორედ იმ წუთებში მიმდინარეობდა დაკითხვა, როდესაც მე ვცდილობდი მასთან შესვლას. ან მოხდა ისე, რომ დაცვის გარეშე მოხდა მასზე ზეწოლის შედეგად ინფორმაციის მიღება, უფრო სწორედ ინფორმაცია მას არც მიუწვდია, ხელი მოაწერინეს იმ დაკითხვის ოქმზე, რომელიც მას არ მიუწია. ეს არის მისი განმარტებული.